ხელმძღვანელ ყურებს მეცხრე 9 საათზე პროკურორები საქართველოს ეროვნულ ბანკში. საგამოძიებო სტრუქტურის თანამშრომლები ქვეყნის მთავარ ბანკში მაღალ თანამდებობაზე ინიშნებიან. ბანკის საბჭოს წევრი იუსტიციის სამინისტროს მაღალჩინოსანი პროკურორის 20-წლიანი სტაჟით ვაჟა ჯანყარაშვილი ხდება, რომლის გამოც ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ცოტა ხნის წინ ცვლილებები შევიდა. პრეზიდენტის მიერ წარდგენილი საბჭოს მეორე წევრიც ყოფილი პროკურორია ნიკოლოზ გონგლიაშვილი ებრაელი ბიზნესმენების საქმეში ერთ-ერთი მთავარი მოწმე იყო. Ministres moadgile iqo Avtandel Kharaidze da. Es aris Nikolos Gongliashvili. Nikolos Gongliashvili, ebreeli biznesmenebis gakhmaurebuli sakmis mtavari mozme da finansuri monitoringis samsaguris uprosi. Ramdenime dgeshi mis dosieshi Sakartvelos Erovnuli Bankis sabchos tsevris tanamdeboba chaizereba. მისი კანდიდატურა საქართველოს პრეზიდენტმა 7 მაისს პარლამენტის დასამტკიცებლად წარუდგინა. გონგლიაშვილი სამუშაო გამოცდილებაში პროკურატურას ფიგურირებს. თუმცა მეორე კანდიდატი ვაჟა ჯანყარაშვილი, რომელიც ასევე პრეზიდენტმა სააკაშუნა წარუდგინა პარლამენტს, პროკურორის 20-წლიანი გამოცდილებითაა. სურა ბადეიშვილის კადრი მომავალი კვირიდან ეროვნული ბანკის საბჭოს მეორე ახალი წევრი გახდება. რეალურად ეროვნული ბანკის და პროკურატურის ერთობლივი ძირითადი ფუნქცია დღეს არის მოქალაქეთა, პოლიტიკურ პარტიების და სხვადასხვა მათთვის საინტერესო პირების საბანკო ანგარიშების კონტროლი, ფულადი მიმოქცევის კონტროლი. როცა პროფესიონალი კადრების ადგილს იკავებენ ამ შემთხვევაში მონეტარული პოლიტიკის არცოდნე ადამიანები, ან შედარებით ნაკლები გამოცდილების მქონე ადამიანები, ეს გასაკვირველია ბანკის ფუნქციონირებაზე აისახება. აღნიშნული ცვლილება ემსახურება პოლიტიკური ნიშნით ფინანსური ინსტიტუტების გაკონტროლების ცდელობას. მხოლოდ ეს შეიძლება იყოს აი ამ ცვლილების მიზანი, სადაც შეფარვით არის მოხსენიებული, რომ შესაძლებელია საბჭოს შემადგენლობაში სხვა დარგის სპეციალისტებიც იყვნენ. ვაჟა ჯანყარაშვილი პროფესიით არც ეკონომისტია და არც ფინანსისტი. ეროვნული ბანკის შესახებ კანონში კი პირდაპირ იყო მითითებული, რომ ეროვნული ბანკის საბჭოს წევრები უნდა იყვნენ პროფესიონალები ეკონომიკის ან ფინანსების დარგში. რამდენიმე კვირის წინ პარლამენტმა ცვლილება შეიტანა კანონში და არსებულ ტექსტში ჩაიმატა შემდეგი სიტყვები: ან სხვა შესაბამის დარგში. რის შემდეგაც იუსტიციის მაღალჩინოსანს უკვე კანონიერად მისცეს უფლება გახდეს ეროვნული ბანკის საბჭოს წევრი. პრეზიდენტის კანდიდატურებიდან დღეს მეცხრე არხის კითხვებზე პასუხის გაცემა არც ერთმა მათგანმა არ მოინდომა. კომენტარზე უარი განაცხადა იუსტიციის სამინისტრომაც.